ეგრეთ წოდებულ ციანიდის საქმის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე კომენტარი გაკეთდა დღეს საკანონმდებლო ორგანოში. საპარლამენტო ოპოზიცია მიიჩნევს, რომ გამოძიება გამჭვირვალედ უნდა წარიმართოს და კომუნიკაციის საშუალება საქმის ორივე მხარეს უნდა მიეცეს, რადგან გამოირიცხოს ბრალდებულებზე ზეწოლის შესაძლო ფაქტები. მართველ გუნჩი კი მიიჩნევენ, რომ საზოგადოება გამოძიების დასრულებას უნდა დაელოდოს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოძიების პირველივე დღიდანვე საუბრობდა იმაზე, რომ გამოძიება უნდა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, რომ კომუნიკაციის საშუალება თუ აქვს ერთ მხარეს, ასევე უნდა მივცეთ მეორე მხარეს, რომ არ მოხდეს პროკურატურის მხრიდან განზრახ საზოგადოებრივი აზრის ფორმირება ბრალდებული მამა გიორგი მამალაძის შესახებ. ის, რომ ამდენჯერ გადაიდო ბრალდებულის დაკითხვა, ასევე მეტყველებს იმაზე, რომ ხელისუფლებას აქვს კონკრეტული ინტერესი და არ გამოვრიცხავ იმას, რომ ასევე ხორციელდება ზეწოლა ბრალდებულზე იმისთვის, რომ ის ვერსია, რასაც პროკურატურა ავრცელებს და რაც უნდა რომ თავს მოახვიო საზოგადოებას, გახდეს ერთადერთი ვერსია, რომელსაც გაეცნობა საზოგადოება. მე ამას ნაკაშობებით დღესაც ვარ იგივე პოზიციაზე, რაც განვაცხადე 13 თებერვალს, ჩვენ აუცილებლად უნდა დავველოდოთ გამოძიების დასრულებას, გამოძიების შედეგებს და უნდა მივცეთ საშუალება პროკურატურას, რომ გამოიძიოს ეს საქმე ობიექტურად და ეფექტურად. ამისათვის მნიშვნელოვანია, რომ თავი შევიკავოთ ნებისმიერი ჩარევისგან საგამოძიებო პროცესში და მივცეთ შესაძლებლობა გამოძიებლებს, სამართალდამცავ სტრუქტურებს, რომ ეს საქმე მიიყვანონ ბოლომდე. მთელი საზოგადოება, მათ შორის ჩვენც, ველოდებით დიდი ინტერესით შედეგებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ობიექტური გამოძიება ჩატარდება და მივა ბოლომდე ამ საქმესთან დაკავშირებით. და უვიზო რეჟიმით